პირდაპირ ეთერში ცხინვალში ტირძნისელი მოზარდების სასამართლო პროცესი დაიწყო. პროცესს ევროსაბჭოს ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებში უმაღლესი კომისარი თომას ჰამერბერგი წესრება. დაკავებულების ახლობლები კი სხდომის დასრულებას ერგნეთან ელოდებიან. ბავშვების მშობლებს იმედი აქვთ, რომ მოზარდებს დარბაზიდან გაათავისუფლებენ. ეკა სოსელიას ვრთავთ ერგნეთიდან პირდაპირ ეთერში. ეკა, როგორია ბოლო ინფორმაცია ცხინვალიდან? ჯაჯირობით, ცხინვალიდან ბოლო ინფორმაცია მიღებული არ გვაქვს, ჩვენ დაზუსტებული ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა სავარაუდოდ ცხინვალში ამ წუთებში მიმდინარეობს სასამართლო პროცესი, სადაც უნდა გადაწყვეს გათავისუფლებენ თუ არა დაკავებულ 4 ტირზნისელ მოზარდ. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებული საზღვარი ერგნეთში, სადაც ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით და საიდანაც უკვე დე ფაქტო მთავრობის მიერ კონტროლირებადი ტერიტორია იწყება, გადაკვეთა ევროსაბჭოს უმაღლესმა კომისარმა ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში თომას ჰამერბერგმა. მას არ უსაუბრია ცხინვალში გადასვლამდე დაკავებულების ოჯახის წევრებთან, თუმცა აქ მაინც იმედი და მოლოდინი არის ძალიან დიდი. დილიდან აქ ბუნებრივია შეკრებილები არიან დაკავებულების ოჯახის წევრები და ახლობლები და ისინი ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც 4 ქართველი მოზარდი დააკავეს, მათ მიიღეს მხოლოდ წერილი მათგან, რომელიც წითელი ჯვრის მეშვეობით გამოგზავნეს და მშობლები შიშობენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის არადამაყოფილებელი და მათ ძალიან დიდი იმედი აქვთ, რომ 4 ქართველი მოზარდი დღეს სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლდებიან. ტელევიზია ვიგეთ, რომ ჰამერბერგი შესული არის და მოლაპარაკება მიდის, ხო, და თომ სასამართლო უნდა იყოსო და გაგება გვინდო და რა ამბავია, როგორ არის საქმე. თქვენი მოლოდინი როგორია? რა ვიცი მე, იმედია რომ გამოუშვებენ. რა ვიძახია რომ ცოტა შვება იქნება, შეიძლება გამოუშვარ. იმედი გაქვთ ჰამერბერგის ჩარევის შემდეგ? კი, იმედი გვაქვს რომ რაღაცა იქნება გამოუშვა. ბავშვებს ისეთი დანაშაული არ აქვთ, ძალიან დიდები რო იყვნენ კიდე შეიძლება, მაგრამ პატარებს განა ისეთი რა უნდა შეედინათ, რომ ამდენი ხანია შეატვალა. მთელი სოფელი ფეხზე ვდგევართ, ძალიან კარგი ბიჭები არიან, არაფერი არ დაუშავებიათ და რა ვიცი, გვინდა რომ გამოუშვან. ძალიან ავთხოვთ, რომ მალე გამოუშვან და დაუბრუნდნენ თავიანთ სახლებს. დაკავებული მოზარდების ახლობლებთან და ოჯახის წევრებთან ერთად ეგრეთ წოდებულ საზღვართან იმყოფება დეპუტატი გია თორთლაძე, რომელიც ასევე ძალიან დიდი იმედით ელოდება 4 ქართველი მოზარდის გათავისუფლებას და თორთლაძე ამბობს, რომ მისი შეთავაზება და წინადადება კვლავ რჩებათ. ძალაში ეს არის განცხადება იმის თაობაზე, რომ გია თორთლაძე მზად არის ჩაბარდეს ოკუპანტებს 4 ქართველი მოზარდის გათავისუფლების სანაცვლოდ. ჩემი დადება, რომელიც გადავეცი რუსულ მხარეს, იზალაში რჩება, მე ველოდები მათკეთილნებას, რომ განთავისუფლონ ბავშვები. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს იყო აბსოლუტური კანონობა, მათი დაპატიმრება არანაირი სამართლებრივი საფუძველი, არც მათი გასამართლების და არც მათი დაპატიმრების მათ არ ქონათ. ამიტომ დღეს რაღაც იკვეთება თითქოს, რომ შესაძლოა ნორმალურად და კარგად დამთავრდეს ეს პროცესი. მე შეგახსენებთ, რომ 4 ტირზნისელი მოზარდი უკანონოდ 4 ტირზნისელი მოზარდი ლევან ხმიადაშვილი, გიორგი რომელაშვილი, ვიქტორ ბუჩუკური და ალეკო ცაბაძე ზუსტად 28 დღის წინ დააკავეს უკანონოდ და მათ ბრალად წაუყენეს ეგრეთ წოდებული საწყლოს უკანონოდ გადაკვეთა და ვითომ აღმოუჩინეს ასაფეთქებელი ნივთიერებები. ამ წუთებში მიმდინარეობს სავარაუდოდ სასამართლო პროცესი ცხინვალში. ჩვენი გადამღები ჯგუფი ტელემედის კამერა კვლავ რჩება ერგნეთში საზღვართან და უახლოეს ინფორმაციებს მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. მადლობა ეკა ველიჩენგან ახალ ინფორმაციას. ქართველი მოზარდები ცხინვალის იზოლატორში 28 დღე არჩებიან. გიორგი რომელაშვილი, ალეკო ცაბაძე, ვიქტორ ბუჩუკური და ლევან ხმიადაშვილი სეპარატისტებმა 4 ნოემბერს დააკავეს. არასრულწლოვნებს მარიონეტულმა რეჟიმმა ბრალად ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთა და ასაფეთქებელი ნივთიერებების შენახვა წაუყენა. იზოლატორში ყოფნის დროს ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა. ეს ინფორმაცია წითელი ჯვრის ცხინვალის ოფისის თანამშრომლებმაც დაადასტურეს, რომლებმაც მოზარდები იზოლატორში მოინახულეს და საკვები პროდუქტები და ტანსაცმელი გადასცეს.